Te-am ștobit să aici, dar tot cu un urât curier scrasează. Victor Orban îi drăsește bilișii chamodis. Sevrul cauciris săptămâna tâmpită domare cu agnis ungretis premier-ministri să cartușe oficialuri vizitite zeva. Dacă drăs ceremonia, taurubis administrația și xalșet geba. Ungrel colega să cartușe premier-ministri umas pinzleb. Sky martebașe drăbii piris pirda găpartorul formaci. Rishem degătirecul cobachide da Victor Orbani. Medeștui sertablu gândșade bebz găgeteben. Ungretis premier-ministri tânerta să cartușe sam taurubo delegația chamova. Orbani ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც მართულ პარტიას საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება მიულოცა. Ვიზიც მნიშვნელოვან პოლიტიკურ ნაბიჯად აფასებენ ქართულ ოცნებაში. Ეს არის კიდევ ერთხელ დემონსტრირება მხარდაჭერის, რაც გამოიხატება უნგრეთის მხრიდან საქართველოს მიმართ და რა თქმა უნდა დღეს როგორც ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტი კიდევ ერთხელ გამოხატავს იმას რომ უნგრეთი პირველ რიგში უჭერს მხარს საქართველოს უჭერს მხარს საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს და არჩევნების შედეგებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ნაბიჯი. Რა გეგმები აქვთ ხელისუფლების ოპონენტებს ბარიერ გადალახული ოპოზიციის ნაწილი პარლამენტში შესვლის ნაცვლად საპროტესტო აქციებისთვის ემზადება. დღის ბოლოს პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლის შემდეგ კომენტარები მათ მედიასთან გააკეთეს. ოპოზიცია ამბობს, რომ არჩევნების ლეგიტიმაციის მინიჭების უფლება ქართველი ხალხის გარდა არავის აქვს, მათ შორის არც საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს და კიდევ ერთხელ აცხადებენ, რომ არჩევნები გაყალბებულია. Ნიშნელოვანია, რომ ლეგიტიმაციის საკითხი დაასია ეს საერთაშორისო სამართალში. Ამ საკითხს წვეთს ხალხი და ამ შემთხვევაში ქართველი ხალხი, რომელმაც მოიპოვა გუშინ გამარჯვება, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი კონსოლიდაცია, რაც აუცილებლად უნდა მოახერხოთ ხვალ მათ შორის აქციაზე. Აქ უბრალოდ მანდატები კი არ გააყალბა ივანიშვილ, ანუ ხალხს მოპარა საგარეო პოლიტიკური კურსი, ხალხს მოპარა ევროპული მისწრაფებები და ეს ხალხი აგრძელებს ბრძოლას, ეს შეკრებაც, მე ვფიქრობ, ალბათ ისტორიული შეკრებაც ამ მიზანს ემსახურება. Მშვიდობიან მსვლელობას, მშვიდობიან შეკრებებს, რომ სოფლიომ არც ერთი წამით არ მოაძღოს ყურადღება საქართველოს მიმართ. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ, რომ ვერავით არის საერთაშორისო ორგანიზაცია, ლეგიტიმაციას არჩევნებს ვერ მიანიჭებს. ეს მათი საქმე არ არის. ეს იქნება პირველი ფართომასშტაბიანი საპროცესო, საპროტესტო გამოხატვა ჩვენი რისხვისა და პროტესტისა. ეს იყარი მნიშვნელოვანი აქტი ერთმანეთისთვის და ასევე ჩვენი მეგობრებისთვის უცხოეთში. Arșeve guebit, sami și saheb salome zurabișul, mă orbelie nebisa sahle și opoziția asta nertat, gamartul briping zeganeț hada, da, hazgas mitahniș ne urmarce un nebise de gheps, arahi arabs. Man opoziția asta nertat, dresaram, srustaulis gamzir ze șekrebat de anunsa. Președintele SD opoziției s-a ertugan schadebas, partia gaharie sa cartulos, tu iste urabi, arest rebotne. Arahi arab, amarce un nebis, amarce un nebis arahi arab, arșe izleba. Imitom ეს არის იგივე რაც აღიარება რუსეთის აქ შემოსვლის რუსეთის მიმართ საქართველოს დაქვემდებარების. Მე ამისთვის არ ჩამოვსულ ვარ ამ ქვეყანაში, ამისთვის არ უცხოვრიათ ჩვენ წინაპრებს და ამას ჩვენ არ შევეგუებით, ჩვენ დავდგებით ერთად და ჩვენთან ჩემთან ერთად და მე მათთან ერთად. Arianis partiebi, რომლებიც მონაწილეობდნენ არჩევნებში და იცავდნენ სწორედ ევროპულ მომავალს, ქარტიას, მათთან ერთად, მინდა ყველას გითხრათ და მოგიწვიოთ ხვალ საღამოს, შვიდ საათზე, რუსთაველზე, იმისთვის, რომ ჩვენ ერთად ვთქვათ, გამოუცხადოთ მსოფლიოს და ჩვენ ერთად, ჩვენ ერთმანეთსაც გამოუცხადოთ, რომ ჩვენ არ ვაღიარებთ ამ არჩევნებს. Opoziției გეგმები მოულოდნელი არ ყოფილა უმრავლესობისთვის. Ქართული ოცნების განმარტებით ოპონენტები უკვე კარგად ნაცნობი სცენარის განმეორებას ცდილობენ და მათი მიზანი ქვეყნის შიგნით პოლიტიკური ვითარების დაძაბვაა. Salome Zurabishvilis ჭკუით რო იარეს, იმიტომ მიიღეს ეს შედეგი, რაც მიიღეს. Რეალურად შესაძლოა არც მეტი რეიტინგი ჰქონოდათ, მაგრამ არ მგონია, რომ Salome Zurabishvilis
raime formit gonireba, ჭალებში შეიძლება დას მათთვის რამე უკეთესი გზის მაჩვენებელი იყოს 2020 წელს გავიარეთ უკვე სიების ჩახსნა შესაძლებელი არის არჩევნებამდე ან მას მერე რაც პარლამენტის უფლებამოსილება იქნება ცნობილი ამიტომ ისინი ამ სიების ჩახსნით ფიზიკურად ვერ მოახერხებენ პარლამენტის უფლებამოსილების ცნობის შეფერხებას კოლექტიური ნაცმოძრაობა უკვე მესამე ჯერ მიდის კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ მათ უკვე არანაირი რესურსი აღარ აქვს აქციაზე ვიხილავთ ძალიან ბევრ ლაზარეს და ლაზარესნაირ გულანთებულ ბრჭყალებში ახალგაზრდებს რომლებიც ეცდებიან რომ დაძაბონ სიტუაცია მნიშვნელოვანია რომ კოლექტიურ ნაცმოძრაობას არ გამოუვიდა იმ თავარი მიზნის მიღწევა რასაც გულისხმობდა საქართველოს ომში ჩართვა ქართველმა ხალხმა გააკეთა სწორი არჩევანი თქვა რომ ისინი ირჩევენ მშვიდობას ეხლა ეს აგენტურული ორგანიზაცია მთელი ძალით ეცდება რომ სიტუაცია დაძაბოს ქვეყნის შიგნით სამართლიანი არჩევნების მიერ ჩატარებული ხმების პარალელური დათვლის შედეგები შეესაბამება ცესკოს მიერ გამოცხადებულ მონაცემებს. 26 ოქტომბრის არჩევნებზე დაკურების შესახებ შემაჯამებელ განცხადებას ავრცელებს არასამთავრობო ორგანიზაცია. Textul ასევე აღნიშნულია, რომ წინა საარჩევნო პერიოდში გამოვლენილ დარღვევებს შესაძლოა გავლენა მოეხდინა ამ მრჩევლის თავისუფალ ნებაზე, რის გამოც შედეგები სავარაუდოდ ვერ ასახავდა რეალურ სურათს. Სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლები წერენ საარჩევნო უბნების შიგნით დაფიქსირებულ 170-მდე ინციდენტზე, მათ შორის არის საარჩევნო ყუთებში ბიულეტენების ჩაყრისა და მრავალჯერადი ხმის მიცემის ერთეული შემთხვევები. Ისპეთმა ოპოზიცია ტყუილში ამხილა, ასე აფასებენ ქართულ ოცნებაში სამართლიანი არჩევნების ამ შეფასებას. Მართულ გუნდში ამბობენ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის კვლევა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ოპოზიციის განცხადება ამ მრჩევლების დუბლირებასთან დაკავშირებით მორიგი ტყუილია და არჩევნების შედეგები კითხვის ნიშნის ქვეშ ვერ დადგება. Არსებობს არანაირი საფუძველი იმისა, რომ არჩევნების შედეგები რაიმენაირად დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. ამას ადასტურებს ყველაფერი, მათ შორის ისეთი ორგანიზაციის მიერ გაკეთებული განცხადებებიც, როგორიც არის ისფედი. Მოვისმენთ ძალიან ბევრი განცხადებები, თუმცა არ მოგვისმენია და არ გვინახავს არანაირი ფაქტები იმასთან დაკავშირებით, რაც შეიძლება გამოყენებული იქნას იმის საფუძვლად, რომ კითხვის ნიშნები დაისვას არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. Აღნიშნული არჩევნების ლეგიტიმაცია კითხვის ნიშნის ქვეშ საერთოდ არ დგას და მეტიც, მან ფაქტობრივად ტყუილს შეამხილა ოპოზიცია, რომელიც ამბობდა, რომ დუბლირება ხდება საარჩევნო ხმების, ხოლო ისფედმა კი განაცხადა, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამჟღავნებული მონაცემები შეესაბამება სრულ რეალობას, შესაბამისად მათ მიერ ოპოზიციის მიერ დადგმული ეს ავანტურა თავად იმ საერთაშორისო ორგანიზაციამ ამხილა, რომელმაც შეგახსენებთ, რომ წინა წელს გააყალბა პივიტის მონაცემები, პარალელური ხმის დათვლის მონაცემები და წელსაც იძახდა, რომ ცესკოს მონაცემებს კი არ უნდა დაუჯერეთო, არამედ ჩვენ პივიტის ენდეთო. Რამდენიმე ქართულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომელიც არჩევნების დღეს კენჭისყრის პროცესს აკურდებოდა საზოგადოებას ანგარიში წარმოუდგინა. Მათ შორის იყო ახალგაზრდა ექსპერტთა კლუბი, საქართველოს მოხალისეთა გაერთიანება და მოძრაობა ამ მრჩეველთა ლიგა. ისქო რომ საბოლოო ჯამში არჩევნებმა მშვიდდა კონკურენტუნარიან გარემოში ჩაიარა. აღნიშნა ასევე, რომ წინა არჩევნებთან შედარებით ამ მრჩეველთა აქტიურობა ბევრად გაზრდილია. Ჩვენ ნეიტრალური სადამკვირვებლო ორგანიზაცია 70-მდე საარჩევნო უბანს აკურდებოდა მთელი საქართველოს მასშტაბით. Ამ უბნებზე ექსესებს ადგილი არ ქონია, მაგრამ იყო მომენტები, როცა აპარატი გამოდიოდა მწყობრიდან და ცესკოს სტაფი აგვარებდა დაახლოებით 15-20 წუთამდე, რაც არანაირად არ იყო ისეთ შეფერხება, რომ საარჩევნო პროცესს ხელი შეშლოდა. ინტერნეტში ძალიან აქტიურად ვრცელდება მასალები, სადაც საარჩევნო უბნებზე იყო ძალიან დიდი ისეთი გარემოები, სადაც იყო დარღვევები და ხელი შეშლებოდა პროცესს. Ამ უბნებზე ჩვენი დამკვირვებლები არ იყვნენ წარდგენილები, არ დაემთხვა ისე, რომ ჩვენი დამკვირვებლები ყოფილიყვნენ, თორე ამაზე უფრო დეტალური ინფორმაცია გვექნებოდა. Პროცესი მიმდინარეობდა ქვეყნის მასშტაბით შვიდ გარემოში. Ფაქტია, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უზრუნველყო სწორი და ტექნიკურად სწორად გამართული საარჩევნო პროცესი. Ამ შვიდ გარემოს ფაქტია, რომ ადასტურებს ასევე უცხოელი დამკვირვებლები, მათ შორის ეუთოდირის მოკლევადიანი დამკვირვებლების ჯგუფის ხელმძღვანელი ბატონი პასკალ ალიზარდიც, რომელმაც განაცხადა, რომ შედგა არჩევნები და გამოთქვა სამომავლოდ სურვილი
თანამშრომლობის. Საარჩევნო პროცესები მიმდინარეობდა შვიდ გარემოში. ჩვენი მხრიდან დაიწერა 10-მდე საჩივარი, საჩივრის შინაარსი იყო ძირითადად ეხებოდა აგიტაციას. მნიშვნელოვანი ხარვაზები საარჩევნო უბნებზე არ დაფიქსირებულა, ეს იყო მხოლოდ ტექნიკური ხარვაზები, რაც მოსალოდნელი იყო, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში სრული მასშტაბით, საქართველოს მასშტაბით პირველად ჩატარდა ელექტრონული არჩევნები. Ucrainașii mdinare omsc, de verti cartuli mebdzoli emshorbla, dagupuli mamuka kekelia, mamutarice sa hek informația socialur kselši, dagupuli smegobrebi arceleben. Uzet ucrainii somsc, misi datske bidan dremde, samot se meti cartuli mebdzoli sicotskle emshorbla. Kharkovi da bombes ghamit rusulma zalebma daziendet 9 sartuliani sacxorobeli korpusi arian dashavebulebi. Okupantebma saartilerioi erishi miitanes Khersonis olkset daiqupa 5 mshidobiani mokhalake. Bombebi chamoqara rusulma jarma Sumis olkis sasazgro dasakhlebashits. Paralelurat sapasukhot dronebit iqo sheteva rusetshi Voronezhis olkshi adgelobrivi khelisuflebis tsnobit daziendebulia samrezvelo obyekti. Ucrainașii ყველაზე ცხელ წერტილებად კვლავ Pokrovskisa და Urahoves მიმართულებები რჩება. Და გამოშვების ბოლოს შეგახსენებთ, რომ დღეს ყველა ახალი ამბის ნახვა ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ.